გარდაცვლილები და დაშავებულები ისლამური სახელმწიფოს მორიგი სამიზნე ინდონეზიის დედაქალაქი. საელჩოები, გაეროს შენობა, სავაჭრო ცენტრი, ოფისები. ყველაზე მასშტაბური თავდასხმა 2009 წლის შემდეგ რა ხდება ჯაკარტაში. Გაუფასურებული მანათი და საპროტესტო გამოსვლები აზერბაიჯანში, რა ხდება სიაზანის რაიონში, რა ბრალდებები დააკავეს აქციის 55 მონაწილე და რას მოითხოვენ მოქალაქეები. Ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრი ალეკო ელისაშვილს ადვოკატირებას გაუწევს. Რატომ მოითხოვს ორგანიზაცია ეკა ბესელიასთვის საპროკურორო საბჭოს წევრობის უფლებამოსილების შეწყვეტას და პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას. Ზაზა ფაჩულიას მხარდამჭერებს ქართული ჯარი შეუერთდა. Სპორტსმენები და პოლიტიკოსები, სპორტისა და ახალგაზრდობის და ფინანსთა მინისტრის მხარდაჭერა ქართველ სპორტსმენს. Როგორ გულშემატკივრობს საქართველო და რა აქციები მიმდინარეობს ზაზა ფაჩულიას მხარდასაჭერად? Დეტალები 20:30-ში. საღამომშვიდობისა, ეს 20:30-ია, გადაცემის მოსმენა FM 98.1-სა და ერთზე რადიო უცნობის საშუალებით. შეგიძლიათ მე მაკაცინცაძე ვარ და ჩვენს ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. Გაუფასურებული მანათი და დახურული სავალუტო ჯიხურები აზერბაიჯანში ბანკების იმ ფილიალებთან, სადაც ვალუტის ყიდვა შესაძლებელი რიგები არ არის, რისკს შეიცავს საქართველოსთვის. აზერბაიჯანის სავალუტო კრიზისი მოახდენს თუ არა ლარის კურსზე დამატებით ზეწოლას მეზობელ ქვეყანაში შექმნილი ვითარება. 20:30 შეკითხვებს ეკონომისტი ლევან კალანდაძე უპასუხებს. გოგა ხაინდრავას მრავალსერიანი ფილმი 9+1, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდს უკავშირდება. სასამართლო, ციხე და საზოგადოება. Реалури ადამიანები და реалури ისტორიები რა ეტაპზეა ფილმის გადაღებები? კინორეჟისორი გოგა ხაინდრავა დღეს 20:30-ში. Საპროტესტო გამოსვლა აზერბაიჯანში ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილის რამდენიმე დასახლებულ პუნქტში მოსახლეობა ვალუტის გაუფასურებასა და პროდუქტებზე ფასის ზრდას აპროტესტებს. აქციის დაშლის დროს არიან დაკავებულები და დაშავებულებიც. აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკის განკარგულებით დაიკეტა ვალუტის გადამცვლელი პუნქტები. დოლარის ყიდვა შეზღუდული რაოდენობით მხოლოდ გარკვეულ ბანკებშია შესაძლებელი. რა ხდება აზერბაიჯანში? დეტალებით ქეთი ჩოხელი ჩაგორთვება. ქეთი, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა. ბაქოში ბანკების იმ ფილიალებთან, სადაც ვალუტის ყიდვა შესაძლებელი რიგებია. მოქალაქეებს დღეში მხოლოდ $500 გამოტანა შეუძლიათ. ცენტრალურმა ბანკმა ვალუტის გადამცვლელი პუნქტების დახურვის გადაწყვეტილება რამდენიმე დღის წინ მიიღო. მანამდე კი აზერბაიჯანმა ეროვნული ვალუტის მცურავი კურსი დაადგინა, რასაც მანათის მკვეთრი გაუფასურება მოყვა. Очень трудный сейчас время. ძალიან რთული პერიოდია, არ ვიცი ხელისუფლება როგორ დაარეგულირებს სიტუაციას. დღეში მხოლოდ $500 ყიდვაა შესაძლებელი პასპორტის წარდგენის შემთხვევაში. $3000 რომ დამჭირდება, ნათესავებს უნდა ვთხოვო, რომ $500 ვაყიდინო. მთელი დღე რიგში დავკარგე. ეს სიტუაცია თითქმის 3 კვირაა გრძელდება. დახურულია გადამცვლელი პუნქტები. დოლარის ყიდვა მხოლოდ ერთ ბანკშია შესაძლებელი. I came here to buy dollars. ევროპაში გამგზავრებას გეგმავდა დოლარისა და ევროს საღიდლად მოვედი, თუმცა პრობლემა შემექმნა. დიდი რიგი დამხდა. მანათის დევალვაციამ აზერბაიჯანში პროდუქტებზე ფასების ზრდა გამოიწვია, ამას კი თავის მხრივ მოსახლეობის უკმაყოფილება მოყვა. აზერბაიჯანის ჩრდილოეთ ნაწილში, სიაზანის რაიონში სამართალდამცველებმა საპროტესტო აქციის 55 მონაწილე დააკავეს. აზერბაიჯანის მთავრობის გადაწყვეტილებით ამ რაიონში სამხედრო ქვედანაყოფები გაგზავნეს. აქცია ცრემლსადენი გაზით დაშალეს. ხელისუფლება მიიჩნევს, რომ საპროტესტო გამოსვლები რამდენიმე ქალაქში ოპოზიციისა და ექსტრემისტული რელიგიური ძალების მიერაა ორგანიზებული. Полиция მეკითხება, ვინ მომიწოდა საპროტესტო აქციაში მონაწილეობისკენ. ჩვენ სოფელში არიან ადამიანები, ვისაც სახლში ფქვილი არ აქვთ. ფქვილი გაძვირდა და ისინი ვეღარ ყიდულობენ მას. ხელისუფლებამ ჯერ ხელფასი უნდა გაგვიზარდოს და მხოლოდ შემდეგ პროდუქტის ფასი. აზერბაიჯანის სახელმწიფო შემოსავლების 75% ნავთობისა და გაზის ექსპორტზე მოდის. აზერბაიჯანის 2016 წლის ბიუჯეტში ნავთობის ფასი $50 კურსითაა გათვალისწინებული. ამჟამად კი ბრენტის მარკის ბარელი ნავთობის ღირებულება $30 ჩამოცდა. მადლო, პირდაპირ ეთერში ქეთი ჩოხელი საუბრობდა აზერბაიჯანში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით.
Ექვსი და 40 დაშავებული თურქეთში კი კიდევ ერთი აფეთქება მოხდა. დიარბაქირის პროვინციაში დანახმული მანქანა აფეთქდა. ადგილობრივი ხელისუფლება თავდასხმაში ქურთ მუშათა პარტიას ადანაშაულებს. მოვლენებს სტამბოლის ტერაქტი უძღოდა, რა დროსაც ტურისტები დაიღუპნენ. ამ ფონზე ქართულმა ტურისტული სააგენტოების ნაწილმა თურქეთის მიმართულებით ტურების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო. დეტალები ნახეთ მარიამ სეთურიძის და ვახო ლეკიაშვილის რეპორტაჟში. Stambolis centrshi tsisper mechettan momxtari teraktidan 2 dghis shemdeg Turketshi kidev erti apetkebis khma gaisma. Dagupulia 6 da dashavebulia 40 adamiani. Diyarbakiris provintsiashi politsiis ganqopilebastan danagmuli mankana apetkda. Moguyenebit ki tavdamsqmelebma qurban mtqortsnebidan da avtomatebidan tsetsxli gaxsnes. Adgilobrivi khelisufleba tavdasqmashi kurt mushata partiyas adanashaulebs. Teraktebis gameorebis sashishroebis miukhedavat turistebis Stambulshi gamgzavrebaze uars arambopen. Houstonidan გამომგზავრებამდე შევიტყვეთ ტერაქტის შესახებ. შევშინდით, თუმცა მაინც გადავწყვიტეთ თურქეთში ჩამოსვლა. კარგ დროს ვატარებთ, ლამაზი ქალაქია. თავდასხმის შემდეგ სტამბოლში განწყობა შეიცვალა, თუმცა შიში არ შეიმჩნევა. სტამბოლი ლამაზი ქალაქია. ასეთი მოვლენები მსოფლიოში ყველგან ხდება, თუმცა ადამიანებმა არ უნდა გაუქმონ თავიანთი გეგმების შიშის გამო. გახშირებული ტერაქტების გამო Orange Travel-მა სტამბოლის მიმართულებით ტურების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო. ტურისტულ სააგენტოში განმარტავენ, რომ შექმნილ ვითარებაში კლიენტების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლობას ვერ აიღებდნენ. ამ წელსაც იყო სურვილები, ვისაც უნდოდა რომ ახალ წელს შეხვედრო და სტამბოლში, მაგრამ ჩვენ შევთავაზეთ სხვა ქვეყნები, უარის შემთხვევაში ვთხოვეთ, რომ მიემართა სხვა სააგენტოებისთვის, რადგან ჩვენ მათზე პასუხისგებლობას ვერ ავიღებდით ამ სიტუაციაში. Orange Travel-ისაგან განსხვავებული პოზიცია აქვთ ტური ჯიში. კომპანიაში ამბობენ, რომ კლიენტის სურვილი მნიშვნელოვანია. ყველა კლიენტი, რომელიც სადღაც მიემგზავრება ნებისმიერ ქვეყანაში, ინფორმირებულია თუ რა ხდება იმ ქვეყანაში და როდესაც მაინც იღებს გადაწყვეტილებას იქ წავიდეს, ხადია ჩვენ ვერანაირად ხელს ვერ შევუშლით, მითუმეტეს ну ესეთი პრეცედენტები ну შეიძლება ყველგან მოხდეს. საქართველოს ტურიზმის ასოციაციაში თურქეთში ტურისტების რაოდენობის მნიშვნელოვნად კლებას არ ელოდებიან. თუმცა ამ ფონზე ასოციაციის თავმჯდომარე საქართველოში ტურისტების მატებასაც არ გამორიცხავს. მიუხედავად იმისა, რომ ეს გარკვეულწილად საშიშროებას წარმოადგენს დღეს თურქეთში მოგზაურობა, ეს არ გამოიწვევს დიდი რაოდენობით, ასე ვთქვათ, თურქეთში მოგზაურობის სურვილების განმონაცვლებას საქართველოში. თუმცა გარკვეულწილად საქართველო დღეს სტაბილურობით გამოირჩევა და თავისთავად მოგზაურები მეტწილად გეგმავენ საქართველოში მოგზაურობას, თუმცა ეს არა იმ ფონზე, რომ თურქეთში ხდება ეს მოვლენები. დიარბაქირის პროვინციაში მომხდარი ტერაქტი ამ წელს თურქეთში მეორეა. 12 იანვარს სტამბოლის ტურისტულ ცენტრში სულთან აჰმედის მოედანზე თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი აიფეთქა, რასაც 10 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. თურქეთში უსაფრთხოების ზომები ამ დრომდე გამკაცრებულია. სოფლიოს მედიის ყურადღების ცენტრშია ჯაკარტაც. აქალაქი გავრცელებული ინფორმაციით ისლამური სახელმწიფოს მორიგი სამიზნე გახდა. 7 გარდაცვლილი და 20 დაშავებული, ასეთია თავდასხმების სერიის შედეგი. ამ დროისთვის ინდონეზიის დედაქალაქში ვითარება სამართალდამცველები აკონტროლებენ. დეტალები კი ნახეთ რეპორტაჟში. თავდამსხმელთა სამიზნე ინდონეზიის დედაქალაქის ცენტრალური უბანი გახდა. სწორედ ის ადგილი, სადაც ჯაკარტას უმსხვილესი სავაჭრო ცენტრი, ოფისები, საელჩოები და გაეროს შენობა მდებარეობს. სპეცოპერაციის დროს მთავრობამ ქალაქის ცენტრში ჯავშან ტექნიკა და სამხედრო ქვედანაყოფები შეიყვანა. დავინახე, როგორი სროდნენ მოტოციკლეტზე მყოფი პირები იარაღიდან. მათ შავი ტანსაცმელი ეცვათ. ისინი პროფესიონალებივით მოქმედებდნენ. საჯვარი დინზე ვიყავი, როდესაც აფეთქება მოხდა. გარდაცვლილია 7 ადამიანი, მათგან 5 თავდამსხმელია, რომელთაგან 2-მა თავი აიფეთქა. ერთ-ერთმა თვითმკვლელმა ასაფეთქებელი მოწყობილობა Starbucks-ის კაფესთან ამოქმედა. ცეცხლი გაუხსნეს პოლიციის პოსტსაც. აფეთქებებისა და სროლის შედეგად 20 ადამიანია დაშავებული. მე მაღაზიაში შევედი და სასმელი შევუკვეთე. 10 წუთის შემდეგ კი აფეთქების ხმა გავიგე. გავიქეცი, როდესაც მანქანასთან მივედი, მეორე აფეთქება მოხდა. მოგვიანებით კი მას მესამე მოხვა. სლანგს 10 მინიტი. თავდამსხმელი მარტო იყო, ის 10 წუთის განმავლობაში ისროდა, ეს ყველაფერი პოლიციის პოსტთან მოხდა. მალევე თავდასხმის ადგილზე ინდონეზიის პრეზიდენტი მივიდა და ორგანიზატორების დაკავების პირობა დადო. გმობთ თავდასხმებს, რომლებმაც საზოგადოების მშვიდობა დაარღვია. მე თავდასხმების ორგანიზატორების დაკავების განკარგულება გავეცი. როგორც სახელმწიფო, ჩვენ არ უნდა შევშინდეთ. ეს არის ტერორისტული აქტი. ჩვენ სიმშვიდე უნდა შევინარჩუნოთ, ყველაფერი კონტროლის ქვეშ იქნება.
ინდონეზიის პოლიცია ვარაუდობს, რომ თავდასხმის უკან ისლამური სახელმწიფო დგას. იმავე სადასტურებს ტერორისტულ დაჯგუფებასთან დაკავშირებული მედია ჯგუფი. ერთ-ერთი მთავარია ჭმიტანილი ინდონეზიელი ბაჰრუნ ნაიმია, რომელიც სირიაში ექსტრემისტული დაჯგუფების რიგებში იბრძვის. ინდონეზიის პოლიციამ ისლამისტებისგან მუქარა დეკემბერში მიიღო. მაშინ ისლამური სახელმწიფო პირობას დებდა, რომ ინდონეზიაში თავდასხმას ახალი წლის ღამით მოაწყობდა. ჯერჯერობით საბოლოოდ დადასტურებული არ არის, თუმცა ბოლო პერიოდში მიღებული მუქარის შედეგად ვარაუდობთ, რომ თავდასხმა ისლამური სახელმწიფოს ორგანიზებულია. მიმდინარეობს თავდასხმელთა ბინაობის დადგენა. ადგილობრივი მედიის ცნობით უკვე დაკავებულია ტერაქტის სამი მონაწილე. 2009 წლის ივლისის შემდეგ ეს ინდონეზიაში ყველაზე მასშტაბური თავდასხმა იყო. პოლიციის ცნობით ჯაკარტაში დღეს განვითარებული მოვლენები 13 ნოემბრის პარიზის თავდასხმას გავდა, როდესაც ტერორისტებმა ერთდროულად რამდენიმე ადგილზე მიიტანეს იერიში. ბოლო ინფორმაციით თავდასხმაში 14 ადამიანი მონაწილეობდა. ახლა კი საქართველო პარლამენტში ენერგეტიკის მინისტრის მისვლას ითხოვენ. საპარლამენტო უმცირესობის წევრებს კვლავ შეკითხვები აქვთ კახა კალაძესთან გაზპრომის საკითხთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნას მხარს ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩიც უჭერს. საპარლამენტო უმრავლესობაში კი აცხადებენ, რომ საჭიროების შემთხვევაში ენერგეტიკის მინისტრს პარლამენტში მოუსმენენ. ლიკა ალელიშვილი გაგაცნობთ მხარეთა პოზიციებს. ლიკა, გისმენთ. დიახ, საპარლამენტო უმცირესობაში ამბობენ, რომ კახა კალაძე ვალდებულია დეპუტატების იმ შეკითხვებს უპასუხოს, რომელიც მათი თქმით თავად საზოგადოებასაც აქვს. მიხეილ მაჭავარიანის განცხადებით, ისინი ენერგეტიკის მინისტრისგან მოითხოვენ დაასაბუთოს, თუ რატომ გახდა საჭირო გაზპრომისგან დამატებითი აირის შეძენა. კახა კალაძის პარლამენტში მისვლის მოთხოვნას მხარს უჭერენ ახალ პოლიტიკურ ცენტრ გირჩიც. ანალოგიური მოთხოვნა აქვთ თავისუფალ დემოკრატებსაც. ბა ჩვენ დავაყენეთ საკითხი და აქ რო ყველაფერი სუფთა იყოს, ხო, პირიქით მოიწევდნენ მინისტრს და ასე ვთქვათ, ჩვენ შავ დღეში ჩაგვაყენებდნენ, მაგრამ როგორც ჩანს, ეშინია თვითონ არ აღმოჩნდნენ ისეთ მდგომარეობაში, რომ აბსოლუტურად არგუმენტები არსებობდეს. იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ, ბოლო ორი თვის განმავლობაში რაც ეს თემა მოდის, აბსოლუტურად ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებებია. იმიტომ ჩვენ გავაინტერესებს სიმართლე და რა თქმა უნდა, ჩვენ კი არ გავაინტერესებს მარტო ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ გვინდა, რომ ქართველმა ხალხმა, ჩვენმა ამორჩენელმა გაიგოს, რასთან აქვს საქმე. ჩემსაც მნიშვნელოვანია, რომ ენერგეტიკის მინისტრი, ანუ მინისტრი არ არის აუცილებელი ყველა კითხვაზე პასუხი მინისტრმა გაცეს, შეიძლება მოადგილებიც მოვიდნენ დეპარტამენტების უფროსებიც, ანუ ადამიანებიც უშუალოდ ამზადებენ ამ დოკუმენტებს, ჩართული არიან ამ ლაპარაკებებში და ამ საქმის კურსში არიან და მათაც გაცნენ რაღაც კითხვის პასუხი, არ არის აუცილებელი ყველა კითხვაზე პასუხი ქონდეს ენერგეტიკის მინისტრს. თავისთავად ის, რომ მოვიდეს პარლამენტში ენერგეტიკის მინისტრი და გაცეს რაღაც კითხვაზე პასუხი, მგონია, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გირჩს არ აქვს სამწუხაროდ ფრაქცია ჯერჯერობით პარლამენტში, ანუ ჩვენ ეს ბერკეტი არ გვაქვს, ჩვენ მინისტრი დავიბაროთ, მაგრამ თუ მინისტრი მოვა პარლამენტში, ვინც არ უნდა დაიბაროს, ჩვენ კითხვები ცხადია გვექნება. საპარლამენტო უმცირესობის მოთხოვნას შეფასებები მართველ გუნდში მოხვა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების თქმით, თუ საჭირო გახდება, კახა კალაძე საკანონმდებლო ორგანოში მივა და ყველა შეკითხვას პასუხს გასცემს. თუმცა ამბობენ, რომ ენერგეტიკის მინისტრთან კითხვები თავად არ აქვთ, რადგან საკითხი სრულიად გასაგებია. ოპოზიციას უმცირესობას სრული უფლება აქვს დააყენოს ეს საკითხი და პოლიციოს კიდევაც და გამოიკითხოს კიდევაც და დაუსვას კიდევაც კითხვებს. ჩემთვის იმიტომ რომ ყველაფერი გასაგებია და არავითარი კითხვა არ მაქვს. ოპოზიცია არასწორ ინფორმაციას აწვის მოსახლეობას და საზოგადოებას. თითქოს გაზპრომი ვიღაცამ ეხლა შემოიყვანა ან ეხლა შემოყავს. გაზპრომი საქართველოს მუშაობს უკვე 15 და 20 წელი და უფრო მეტის. თუ დაინახავს საჭიროებას კომიტეტი, რომ აუცილებელია რაღაც კიდევ დამატებით პასუხების მიღება, ბუნებრივია ამაში რაიმე განსაკუთრებული არ უნდა დავინახოთ და ასეთი მოსმენები ჩაგვიტარებია და კიდევ ჩავატარებთ. კარგი იქნებოდა, თუ ამას ექნებოდა კარგი პიარი, კარგად შეიფუთებოდა და არ გაჩნდებოდა ამ გარიგების უკან რაღაც მოსაზრებები, რომ უიმე რაღაც ხდება და გასპრომო უნდა დაგვეფროს და ასე შემდეგ. ნაციონალური მოძრაობის წევრების მოთხოვნასთან დაკავშირებით ენერგეტიკის სამინისტროში ოფიციალური განცხადება არ გაკეთებულა. თუმცა უწყებაში არ გამორიცხავენ, რომ კახა კალაძე საკანონმდებლო ორგანოში მივიდეს და გაზპრომთან დაკავშირებით დეპუტატების კითხვებს უპასუხოს. გმადლობთ, პირდაპირ ეთერში ლიკა ალელიშვილი საუბრობდა. შექმნება თუ არა პარლამენტში საგამოძიებო კომიტეტი ალეკო ელისაშვილის ბრალდებების გამოსაძიებლად. ელისაშვილის შემდეგ ამ მოთხოვნით საკანონმდებლო ორგანოს მის უფლებების დამცველი ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრი მიმართავს. პარალელურად ცენტრი ეკა ბესელიასა და ასევე მანანა კობახიძისთვის თანამდებობრივი უფლებამოსილების შეჩერებასაც ითხოვს. ბრალდებების ერთ-ერთი ადრესატი მანანა კობახიძე კი კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ ალეკო ელისაშვილს კონკრეტული პოლიტიკური მიზნები აქვს. შეწყალების სკანდალს გაგრძელება აქვს, რომელსაც ბელა ზაქაიძე გაგაცნობთ.
ადამიანის უფლებათა ცენტრი პარლამენტს ეკაბესელიასათვის საპროკურორო საბჭოს წევრობის უფლებამოსილების შეჩერების მოთხოვნით მიმართავს. ორგანიზაცია ალეკო ელისაშვილის ინტერესებს იცავს. შეწყალების კომისიის ყოფილ თავმჯდომარეს ეკაბესელიამ პატივისა და ღირსების შელახვის გამო სასამართლოში უჩივლა. ასეთი თანამდებობის მქონე დეპუტატს შეეძლო შეწოლა მოეხდინა უშუალოდ კონკრეტულად იმ გამოძიებაზე, რაც ეხება ალეკო ელისაშვილის განცხადებებს. ეკაბესელიას ნება არ გამოუჩენია და მას თავისი ნებით არ დაუტოვებია საპროკურორო საბჭო, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ მიმართოთ უფრო ქმედით ღონისძიებას, უშუალოდ პარლამენტს მიმართავთ ამჟამად. ელისაშვილის ადვოკატმა პარლამენტის საგამოძიებო კომისიის შექმნაც მოითხოვა. მანამდე კი მანანა კობახიძისათვის პარლამენტის ვიცესპიკერის, ეკაბესელიასათვის კი ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის უფლებამოსილების შეჩერება. სამი მოთხოვნა დროებით საგამოძიებო კომისიის შექმნაზე, ერთი როდესაც უმაღლესი თანამდებობის პირები მიმართ არსებობს ეჭვიდა ინფორმაცია, რომ ისინი კორუფციულ სამართალდარღვევებში, გარკვეული ტიპის დანაშაულებში შესაძლოა იყვნენ ჩართული, პარლამენტი ვალდებულია შექმნას დროებითი საგამოძიებო კომისია და მეორე, როდესაც საქმე არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე. ელისაშვილის ბრალდების ერთ-ერთი ადრესატი პროკურატურაზე ეკაბესელიას გავლენის საფრთხეს ვერ ხედავს. მანანა კობახიძე ელისაშვილის პოლიტიკურ მიზნებზე საუბრობს. მე ნამდვილად ვერ ხედავ იმის საფრთხეს, რომ რაიმე გავლენები ამ შემთხვევაში საგამოძიებო პროცესზე აქვს ქალბატონ ბესელიას ან მანანა კობახიძეს. ამის საფრთხეებს ნამდვილად ვერ ხედავ, თუმცა რა თქმა უნდა ეს საკითხი შესაძლებელია იყოს განხილული, არანაირი პრობლემა თანამდებობებზე ყოფნის, ასე ვთქვათ, და თანამდებობების გამო რაღაცა ჭიდილისა ნამდვილად არ არსებობს. ელისაშვილის ინფორმაციით, თავისუფალი დემოკრატები პარლამენტის უახლოეს სხდომაზე საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნის დაყენებას გეგმავენ. საპარლამენტო უმრავლესობაში პროკურატურაში მიმდინარე გამოძიების პარალელურად საპარლამენტო კომისიის შექმნას მიზანშეწონილად არ მიიჩნევენ, თუმცა მოთხოვნას განიხილავენ. ეს შემოვიდეს წინანდება, წაიგოთო რა არგუმენტებია, ის არგუმენტები რაც აქამდე ბატონ ელისაშვილს თემთი საკმარისი არ არის. ალიკო ელისაშვილი არ არის უფლებამოსილი პირველ საკითხი დააყენოს, თუ რომელიმე დეპუტატებთან ჯგუფი გაიზიარებს იმის პოზიციას და დააყენებს, რასაკის დააყენებენ, იმის შემდეგ განვიხილავ და მივიღებ ჩვენს გადაწყვეტილებას. ალიკო ელისაშვილი მთავარი პროკურორის განცხადებას გამოეხმაურა და გამოძიება არაობიექტურობაში დაადანაშაულა. უთხარი, ვინ იყიდა ფულს, უთხარი, ვინ აიღო ფული, უთხარი რომელ კონკრეტულ საქმეზე გადაიხადეს ფული და მათ შორის ჯაჭვის დადგენა რა უნდა, ხო? აბა გამომძიებლების პროფესია საერთოდ რისთვის არსებობს? თუ მე ფაქტზე დავიჭირე ეკაბესელია და მანა კობახიძე და ხელები გადაუგრიხე და ციხეში წავიყვანე, შოთაძე საერთოდ რას აკეთებს? ირაკლი შოთაძემ გუშინ იმედი გამოთქვა, რომ ელისაშვილი იმ წყაროს დაასახელებდა, ვინც დანაშაულის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. მე მინდა სურვილი გამოთქვა და იმედი გამოთქვა, რომ ალეკო ელისაშვილი ბოლოს და ბოლოს დაასახელებს იმ პიროვნებას, რომელმაც მისი სიტყვებით მას მიაწოდა ინფორმაცია კორუფციული დანაშაულის შესახებ, კონკრეტულად იმის შესახებ, რომ დეპუტატებს ჰქონდათ ამ შეწყალების საქმეში, ესე რომ ქრთამი აღებული. პროკურატურა გამოძიების შედეგების გასაჯაროებას სამხარეულის ექსპერტიზიდან მიღებული დასკვნის შემდეგ გეგმავს. მაჯონა საჭიანი ავტომობილების რეგისტრაციის აკრძალვა შესაძლოა მარტიდან აღარ მოხდეს. საკანონმდებლო ორგანოში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილისა და იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრების დახურული სამუშაო შეხვედრა გაიმართა. დეპუტატ ნოდარ ებანოიძის განცხადებით შესაძლოა მაჯონა საჭიანი ავტომობილების რეგისტრაციის აკრძალვის ვადამ გადაიწიოს. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე კი განმარტავს, რომ კანონის დამტკიცება და ძალაში შესვლა პარლამენტზეა დამოკიდებული. როგორც ჩანს, ვადები გადაიწეს უფრო გვიან, ვიდრე ეს წინას არ იყო დაანონსებული, ანუ არამა მარტიდან, არამედ უფრო გვიან. უსაფრთხოება სამართლებრივ გვაქვს გადასადგმელი ნაბიჯები, აქვს ძალიან ბევრი საინტერესო ცვალებადობები ამ კანონპროექტში, თუმცა ამას სჭირდება კიდევ მუშაობა, რათა თქვათ გათვალისწინებულიყოს ეს შენიშვნები, რა შენიშვნები სხვადასხვა მხარედან მოდის. პირველი მარტიდან კანონპროექტების ამოქმედება დამოკიდებულია იმაზე, რა ვადაში განიხილავს პარლამენტი. პარლამენტის განხილვა მოიხსენება საჯაროა და ყველა ნახავს, როგორი იქნება, თუ შეიცვლება ვადები, თუ არ შეიცვლება ვადები. გავცვალეთ ინფორმაცია, არანაირი კონკრეტული მოთხოვნა ან ამაზე საუბარი არ ყოფილა, ეს იყო არგუმენტების და კონტრარგუმენტების გაცვლა.
თბილისის მერმა მისი მოადგილის ვაკანტურ თანამდებობაზე გიორგი ლილუაშვილი წარადგინა. ლილუაშვილი წლების განმავლობაში ქართულ ჯგუფში მუშაობდა. დავით ნარმანიას თქმით, ლილუაშვილი წარმატებული ადამიანია და საკმაოდ მდიდარი გამოცდილება აქვს იმისთვის, რომ ამ თანამდებობაზე წარმატებით იმუშაოს. მერის მოადგილის თანამდებობა მას შემდეგ გახდა ვაკანტური, რაც გიორგი სოლომონიამ თანამდებობა დატოვა და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში გადავიდა. Ის ძალიან წარმატებული ადამიანია და საკმაოდ დიდარი გამოცდილება აქვს იმისათვის, რომ წარმატებით უხემძღვანელოს აღნიშნულ პოსტს. Ის არის განათლებით ეკონომისტი, საერთაშორისო ურთიერთობების მაგისტრი, 1999 წლიდან მუშაობდა როგორც საჯარო სექტორში, ასევე კერძო სექტორში, საჯარო სექტორში, ის ფინანსთა სამინისტროს სისტემაში სხვადასხვა წამყვან პოზიციებს იკავებდა. დიდი მადლობა ბატონო დავით ქალაქის მერს გამოცხადებული ნდობისათვის. ეს ჩემთვის დიდი გამოწვევა. შესაბამისად შევეცდები ყველანაირად გვერდში დაუდგე არსებულ გუნდს ბატონ დავითის ხელმძღვანელობით. დაწყებული პროექტების, მნიშვნელოვანი პროექტების ბოლომდე მისაყვანად და ასევე ახალი პროექტების შესამუშავებლად. ცვლილებები შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. გიორგი მღებრიშვილმა სამი ახალი მოადგილე წარადგინა: ბესი გამაშუკელი, დავით ვარდიაშვილი და მერაბ მალანია. დღეიდან შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილების თანამდებობას იკავებენ. გიორგი მღებრიშვილის თქმით, ეს შინაგან საქმეთა სამინისტროში დაგეგმილი ძირეული საკადრო და სისტემური ცვლილებების პირველი ეტაპია. კრიმინალთან ბრძოლაში თავი გამოიჩინა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა ბესიკ ამირანაშვილმა, რომელსაც დღეს ჩემს პირველ მოადგილედ წარმოგიდგენთ. წარმოგიდგენთ ჩემს კიდევ ერთ ახალ მოადგილეს, დავით ვარდიაშვილს, რომელიც სამინისტროში საფინანსო სამეურნეო მიმართულებას უხელმძღვანელებს. ასევე წარმოგიდგენთ ჩვენი განახლებული გუნდის კიდევ ერთ ახალ წევრს, თუმცა იგი სისტემისთვის ახალი არ არის, ბატონი მერაბ მალანია, რომელიც ბოლო დრომდე მუშაობდა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელად. ეს არის ჩვენი განახლებული გუნდი, ეს არის პირველი ეტაპი იმ ძირეული საკადრო და სისტემური ცვლილებებისა, რომელიც იგეგმება შინაგან საქმეთა სამინისტროში. დღეს საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე აღინიშნება. ამ დღის აღნიშვნა ენგურის ხიდიდან დაიწყო, სადაც სტუდენტებმა ეროვნული დროშა საქართველოს ჰიმნის ფონზე აწიეს. საქართველოს დროშა სოფელ შინდიში 2008 წლის ომის დროს დაღუპული 17 ქართველი მებრძოლის მემორიალთანაც აღიმართა. ღონისძიებები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებშიც გაიმართა და პრეზიდენტის ავლაბრის სასახლეში საზეიმო დასრულდა. საქართველოს დროშის ისტორია ნახეთ გენო ოსიყმაშვილის და გოჩა მერაბიშვილის რეპორტაჟში. აი მაგალითად, აქ არის თბილისის თავზე აღმართული ხუჯურიანი დროშა და შემდეგ სოხუმის თავზე, აი მდინარე სებასტოპოლისი, და დროშა ორ ნაწილად არის გაყოფილი და არის, ესე იგი, ეს ხუჯურიანი და მწვანე ზოლები. რუკა, რომელზეც საქართველოს დედაქალაქის თავზე ხუჯურიანი დროშა ფრიალებს, 1399 წელს დაიხაზა. მისი ავტორი კატალონიელი ანჯელინო დუჩერია. დიდი ბრიტანეთის ბიბლიოთეკაში დაცულ ამ რუკის ორიგინალზე ნათლად ჩანს, რომ ისევე როგორც მაშინ საპორტო ქალაქ სოხუმში, თბილისის თავზეც ხუჯურიანი დროშა ფრიალებდა. უმეტეს შემთხვევაში ეს ხდება სოხუმზე, ვინაიდან უმნიშვნელოვანეს ნავსადგური იყო საქართველოსთვის და სწორედ სოხუმზე, ანუ იმ დროიდან სებასტოპოლისი არის ეს ხუჯურიანი დროშები და ის მწვანე ზოლების, თუ გახსოვთ თქვენ აფხაზეთის დღევანდელი მოქმედი დროშა მწვანე ზოლებით, ეს ისტორიული დროშა არის, ეს ისტორიული ფერები არის და ეს აბსოლუტურად ქართული დროშა არის. მსგავსი პორტოლანები, იგივე საზღვაო რუკები 1300-იანი წლებიდან მოყოლებული, მომავალი სამი საუკუნის განმავლობაში არაერთია დახაზული. ისინი დღეს ევროპის სხვადასხვა ბიბლიოთეკებში ინახება. ამ საზღვაო რუკების შექმნის დრო ასევე ემთხვევა პერიოდს, როდესაც გიორგი ბრწყინვალემ 1314-1326 წლებში კლიტენი იერუსალიმის სანი ჩაიბარა. ჰერალდიკოსების შეფასებით სწორედ ამ პერიოდში მიიღო დღეისათვის არსებული სახე გორგასლიან დავითიანის დროშა. 14 იანვარის საქართველოს სახელმწიფო დროშის დღეა. დღევანდელი დღის აღნიშვნა ენგურის ხიდიდან დაიწყო. დილის 8 საათზე აფხაზეთის დე-ფაქტო საზღვართან ზუგდიდის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტების მიერ შესრულებული ეროვნული ჰიმნის ფონზე ხუჯურიანი დროშა საპატიო ყარაულმა ასწია.
საქართველოს სხვადასხვა წერტილებიდან საზეიმო ვითარებაში აღიმართება დროშა, ჩვენ უკვე ენგურისხითან აღმართე დროშა, სადაც მონაწილეობა ვღებულობდის შოთა მესხიას ზუგდიდის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტები. 14 იანვარი საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე 2004 წელს დაწესდა, თუმცა მას შემდეგ მხოლოდ ერთხელ 2012 წელს აღინიშნა. დღეს კი ენგურის ხიდის გარდა ქვეყნის ეროვნული დროშა სტუდენტებმა კიდევ 8 რეგიონში აღმართეს, მათ შორის სასაზღვრო სოფლებში და ასევე სოფელ შინდიში, სადაც 2008 წლის აგვისტოს ომში 17 ქართველი მეომარი დაიღუპა. დროშას აღმართავენ მაშინ, როდესაც სულს ყურია თავისუფლება. რეგიონებში აღმართულმა დროშამ თავი ბოლოს პრეზიდენტის რეზიდენციის ეზოში მოიყარა, სადაც იუნკერებმა ისინი სასახლის თავზე გადმოხფინეს. თუმცა დღევანდელი დღის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიმბოლო და გამორჩეული ეს დროშა იყო. დროშა საპატიო ყარაულმა გამოაბრძანა და აღმართა. ეს საქართველოს დროშის ორიგინალია, რომელიც აქამდე არ არსებობდა და სპეციალურად დღევანდელი დღისთვის დამზადდა. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია იმიტომაც, რომ ჩვენ კანონის მოთხოვნების შესაბამისად დავამზადებთ ეროვნული დროშის ორიგინალი. ორიგინალი, რომელიც საქართველოს გერბთან ერთად პრეზიდენტის სასახლეში იქნება დაბზანებული. საქართველოს სახელმწიფო დროშის ხუჯურიანი კომპოზიცია მაცხოვრისა და ოთხი მახარობელის სიმბოლური გამოსახულებაა და ეს ეროვნულ დროშად 2004 წლიდან გამოცხადდა. დღევანდელი ღონისძიება კი პრეზიდენტის ინიციატივით გაიმართა. გიორგი მარგველაშვილმა დღეს ისიც განაცხადა, რომ სახელმწიფო დროშის დღის აღნიშვნა ტრადიციულ სახეს მიიღებს. ხმაური მესხეთის სახელმწიფო თეატრში თეატრის დირექტორი და სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. მესხეთის თეატრის ფოიესა და გარდერობში ახალ გადახურული სახურავიდან წყარი ჟონავს. თეატრის დირექტორი ირაკლი ათუნაშვილი პასუხისმგებლობას შეპესე ქრისტინე სარაშვილს აკისრებს, რომელმაც თეატრს არემონტო სამუშაოები ჩაუტარა. მშენებელი კომპანიის დირექტორი კი პროტესტის არასწორად პროექტის არასწორად უკაცრავად შედგენისთვის დამკვეთს, ანუ მესხეთის თეატრს ადანაშაულებს. მიზნობრივად დაიხარჯა თუ არა მესხეთის თეატრი რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი 140,000 ლარი. დეტალები ნათია ხარტიშვილის, მანუჩარ გოგოლაურის და გიზო ლომიძის რეპორტაჟში ნახეთ ახალციხიდან. ექვსი წელია აქ წყალი აღარ ჩამოშურა, იცი შენ თუ არა? ექვსი წელი. ბოლო პერიოდში თქვენ ნახულობის შარჯობია. მესხეთის სახელმწიფო თეატრის სახურავზე შესრულებული სარეაბილიტაციო სამუშაოების დათვალიერებას თეატრის დირექტორსა და მშენებელი კომპანიის წარმომადგენელს შორის დაპირისპირება მოყვა. უკვე რამდენიმე დღეა ახალგარემონტებული სახურავიდან შენობაში წყალი ჩადის. თეატრის ადმინისტრაციის თანამშრომლებმა წყლის წვეთები მაშინ შენიშნეს, როდესაც სახურავზე თოლმა დნობა დაიწყო. თეატრის დირექტორი მშენებელ კომპანიას სარეაბილიტაციო სამუშაოების უხარისხოდ შესრულებაში ადანაშაულებს. იმ შემთხვევაში, თუ კომპანია ხარვეზებს დროულად არ გამოასწორებს, ირაკლი ათუნაშვილი სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. სამშენებლო კომპანია კი პროექტში ცვლილებებს ითხოვს, რაც თეატრის სახურავის მთლიანად შეცვლას გულისხმობს. უნდა შესწავლილიყო თავიდან ეს სახურავის ისა გამტარიანობა და რახდებოდა ძველი სახურავი, იმიტომ გეუნე რომ ძველი შუშები. უნდა შესწავლილიყო და მე გაკეთებულიყო სხვა პროექტი. აქ ნუ შესწავლ დამკვეთს უნდა შეაბა მე საიდან შევისავდი ტენდერი გამოცხადა უკვე სხვა იმითაკაც. დამკვეთს უნდა შეესწავლა, აბა ის უნდა შეესწავლა. აქ ასეთი სახურავი არ შეიძლება, ასეთ კანონიერ სახურავს. სახურავის პროექტს და ხარშთავსას გავლილია ლევან სამხაროვის ექსპერტიზა, დადებითი დასკვნა. ეს გაკეთებული 1970 წელს ეს სახურავი არ ჩამოდიოდა წყალი ამ პრინციპით. ბოლო 2-3 წელს მაძილზე უბრალოდ დაიჟანგა ჟეშტი, დაიხვრიტა და იმის გამო ჩამოდიდა წყალი და არა იმის გამო, რომ პროექტი არასწორია. ვალდებულიც არის იმას პიტაპირ უწერია, რომ 10 წლის მაძილზე თუ კი რამე ხარვეთ, 10 წელი კი არა, ორი კვირა გავიდა და უკვე პრობლემაა სახურავს. 2015 წელს კულტურის სამინისტრომ მესხეთის თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის 140,000 ლარი გამოუყო. ტენდერში შეპესე ქრისტინე სარაშვილმა გაიმარჯვა. დროში გაწელილი და უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების გასწორების მოთხოვნით თეატრმა კომპანიას სამუშაო პროცესში რამდენჯერმე მიმართა. თუმცა მშენებლებმა თეატრის ადმინისტრაციას ურჩიეს სამუშაოების დასრულებას და ექსპერტის დასკვნას დალოდებოდნენ. მოგვიანებით დამოუკიდებელი ექსპერტიზის დადებითი დასკვნის საფუძველზე თეატრი ვალდებული გახდა კომპანიისთვის ის თანხა ჩაერიცხა, რომელიც პროექტით იყო გათვალისწინებული. დათვალიერების, აზომების და გაზომების შედეგად გამოიკვეთა, რომ ეს იყო დამაკმაყოფილებელი ხარისხით შესრულებული. თუმცა შესაძლებელია ყოფილიყო ისეთი ფარული ხარვეზები, რომელთა დადგენა უკვე დასრულებულ სამუშაოებზე ხანდახან შეუძლებელია. რო მეკითხებოდი ან ვერდსან შენიშვნას ვეტყოდი, რომ ეს ასე რო არის, მერე ხარვეზი არ იქნება, ამ ხარვეს ჩვენ გამოვასწორებთ. არაფერი ხარვეზი არ იქნება, პასუხს ვაგებთ ჩვენ.
თეატრის თანამშრომლების ინფორმაციით, სახურავის გარდა უხარისხოდ არის დაგებული მესხეთის თეატრის მთავარი სცენის საფარიც. Თუ სასწრაფოდ არ გაკეთდა თეატრის სცენა, ეს ძალიან დიდ შეფერხებებს გამოიწვევს შემდეგ მე სპექტაკლების მომზადებისა, სპექტაკლების ჩვენების და ასე შემდეგ. ასეთი შეხედულებას კი გვაქვს, რომ ისე ვიზუალური სცენა გვერჩივნა და ის ნახევრად დანგრეული და ნახევრად ასე ვთქვათ დაობებული, ვიდრე ეს ახალი. ამჟამად ექსპერტები ახალ დასკვნაზე მუშაობენ, რომელიც სავარაუდოდ უახლოეს დღეებში დაიდება. თუმცა ამ დრომდე უცნობია, როდის მოხდება უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების ხარვეზების გასწორება. პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში ახალციხეში ახალი თეატრალური სეზონის გახსნა რამოდენიმე თვით გადაიწევს. ქართული თეატრის დღე ჭიათურაში აკაკი წერეთლის სახელობის თეატრში აღინიშნა, რომელსაც 120 წელი შეუსრულდა. ღონისძიების ინიციატორი კულტურის სამინისტრო იყო, რომლის ფარგლებშიც 18 პრემია გაიცა. ამას გარდა დასახელდა წლის საუკეთესო მსახიობი, სპექტაკლი და რეჟისორი. ჭიათურაში გამართული ქართული თეატრის დღის დეტალებით 20-30 ჟურნალისტი ირაკლი აკობია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ირაკლი, მოგესალმები და გისმენთ. ჭიათურაში აკაკი წერეთლის სახელობის თეატრის 120 წლის იუბილესთან დაკავშირებით სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა, რომელსაც როგორც ადგილობრივი, ასევე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღესვე საქართველოში ქართული თეატრის დღე აღინიშნება და სწორედ ამასთან დაკავშირებით კულტურის სამინისტროს ინიციატივით ჭიათურის თეატრში სხვადასხვა ღონისძიებები დაიგეგმა, მათ შორის ფოტო გამოფენა. ნახოს ეროვნული არქივიდან ჩამოტანილი ფოტოების შესაძლებლობა ჰქონდა ადგილზევე გაცნობოდა ჭიათურის თეატრის ისტორიას. დღესვე ჭიათურის თეატრის შესასვლელთან ცნობილი ჭიათურელი ღვაწმოსილი მსახიობის როდერ ჩაჩანიძის ვარსკვლავი გაიხსნა. ღონისძიებას ჩამოსულ სტუმრებთან ერთად ცნობილი ქართველი მსახიობები და მომღერლებიც ესწრებოდნენ. მე დიდი მადლობელი ვარ ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ჩემი ღვაწლის დაფასებაში და მინდა ერთხელ კიდევ ამ საახალწლოდ ყველას უსურვო ისეთი სიხარული, როგორიც მე მაქვს დღეს. მე მინდა ყველას მიულოცო. მე როგორც თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარე, ის გახარებული არ იმით, რომ ასეთნაირად უყვარ ჩვენთან თეატრი და ასეთ დიდ ყურადღებას უთმობენ. საქართველო არის მდიდარი თეატრალური ტრადიციების ქვეყანა, თუმცა აი ამ ოქროს ჯაჭვში არის გამორჩეული მარგალიტის სახით ჭიათურის თეატრი. ბევრი დიდი ტრადიციების ქვეყანა ვერ დაიკვეხნიდა ასეთი დიდი ისტორიის თეატრით, ასე რომ ულოცავ ჭიათურას და ულოცავ სრულიად საქართველოს ამ წმინვალი დღესასწაულს. ქართული თეატრისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე 18 პრემია გაიცა, მათ შორის სახელობითი პრემიები დაჯილდოვნენ მსახიობები ქალისა და მამაკაცის საუკეთესო როლისთვის. როგორც ჩვენთან საუბარში კულტურის მინისტრმა აღნიშნა, ჭიათურაში ქართული თეატრის დღის აღნიშნა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ ჭიათურის თეატრი არის ერთ-ერთი დიდი ისტორიის მქონე თეატრი საქართველოში. ჭიათურის თეატრი წელს 120 წლის ხდება, განსაკუთრებული იუბილე აქვს თეატრს და ამ თარიღსაც დიდი სიამოვნებით თეატრს, ყველა თანამშრომელს, ყველა იმ ადამიანს, ვინც მოღვაწეობს ქართული თეატრის და ზოგადად ქართული კულტურის სფეროში, ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს. ქართული თეატრის დღე საქართველოში 1859 წლიდან აღინიშნება, რაც შეეხება ჭიათურის თეატრს, მას აკაკი წერეთლის სახელი 1959 წლიდან მიენიჭა. ჭიათურის თეატრს სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა მნიშვნელოვანი ჯილდოები აქვს აღებული. მადლობ პირდაპირ ეთერში ჭიათურიდან ირაკლი აკობია გვერთვებოდა. მოხდება თუ არა საქართველოს საკალათბურთო ნაკრების კაპიტანი ზაზა ფაჩულია NBA All-Star-ზე რამდენიმე დღეში გაირკვევა. ხმათა საჭირო რაოდენობის მოგროვების შემთხვევაში ფაჩულია იქნება პირველი ქართველი, ვინც მსგავს შეხვედრაზე მიიღებს მონაწილეობას. ბოლო შოლედური მონაცემებით ფაჩულია ამ დროისთვის მერვე ადგილზეა. ნაკრების კაპიტნის მხარდასაჭერად აქტიურობს ყველა პრემიერი, პრეზიდენტი, მინისტრები, სპორტსმენები, მოქალაქეებიც. ფაჩულიას მხარდამჭერი კამპანია კი ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. სოციალურ ქსელში ბოლო დღეების ყველაზე აქტიური პოსტები კალათბურთელ ზაზა ფაჩულიას უკავშირდება. ფაჩულიას აქვს შანსი იყოს პირველი ქართველი, ვინც NBA-ს All-Star Game-ში მიიღებს მონაწილეობას. ამ დროისთვის ზაზა ფაჩულია მერვე ადგილზე 194,000 ხმით იმყოფება და ისეთ ვარსკვლავებს უსწრებს, როგორებიც არიან დემარკუს კაზინი და დირკ ნოვიცკი.
ამ ფაქტმა ერთ-ერთი ამერიკული ток-შოუს კომენტატორების ირონიაც გამოიწვია. ისინი საქართველოს მოსახლეობის რაოდენობით დაინტერესდნენ, თუმცა საქართველოს მოქალაქეების საპასუხო რეაქციის შემდეგ ბოდიში მოიხადეს. In the country of Georgia, ჩვენს წინახუმრობას გულშემატკივრების მხრიდან საკმაოდ მწვავე რეაქცია მოყვა და ჩვენ გადავწყვიტეთ მოგვებოდიშებინა ქართველი ხალხისთვის. 30 წლის ზაზა ფაჩულია, რომელიც არაზრუს ახლოსაც კი არ ყოფილა ოლსტარში მოსახვედრად, ახლა ასე მაღლა არის გამოკითხვის შედეგებში. უფრო მაღლაც კი ვიდრე დემარკუს კაზინი, დუეინ ჰოვარდი და დირკ ნოვიცკი. ეს უმაღლესი ლიგაა, როგორ მოხდა ეს? ვინ გააკეთა ეს? საქართველომ? რამდენია მათი მოსახლეობის რაოდენობა? ოღონდ შტატის კი არა, ქვეყანა საქართველოსი. იმისთვის, რომ ზაზა ფაჩულია ოლსტარზე გავიდეს, საქართველოს მოქალაქეების სოციალური ქსელის საშუალებით აძლევენ ხმას. მოქალაქეებთან ერთად აქტიურობენ სახელმწიფო უწყებებიც. ერთ-ერთი პირველი, ვინც ზაზა ფაჩულიას მხარი დაუჭირა, საქართველოს მთავარი პროკურატურა იყო. ამნაბიჯს მალევე მოჰყვა პრეზიდენტის, პრემიერის, ვიცე-პრემიერისა და მინისტრების მხარდამჭერი გზავნილებიც. იმ დროის ბიუჯეტიდან გამომდინარე, მე ვცდილობ, რა თქმა უნდა, რომ მხარი დაუჭირო ზაზას და არა მხოლოდ მე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ალბათ რეალურად მთელი ჩემი ოჯახი, სრულიად საქართველო, ჩემი კოლეგები, მეგობრები, თანამშრომლები, თანამებრძოლები ერთად ვართ და ველოდებით იმ დღეს, როდესაც ზაზა ითამაშებს ყველა ვარსკვლავებთან ერთად თამაშს. და ისიც ვიცით, რომ ზაზა ფაჩულიას კარიერაში ეს სეზონი არის ერთ-ერთი წარმატებული. ამიტომ ყველა კუთხე ზაზა ფაჩულია იმსახურებს მხარდაჭერას და ამიტომ ჩვენ მას მხარს უჭერთ. თბილისის მერია აქტიურად უჭერს მხარს ზაზა ფაჩულიას. თითეული თქვენთაგან ეს მხარდაჭერა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და თითეული ხმარი მისთვის და მისი წარმატებისთვის მნიშვნელოვანია, ამიტომ მოდით ყველა ერთად დაუჭიროთ მხარს ზაზა ფაჩულიას. ზაზა ფაჩულიას მხარდამჭერ სოციალურ კამპანიაში აქტიურად ჩაერთვნენ ქართველი სპორტსმენები და ეროვნული ნაკრების წევრები. უნდა ხა NBA-ს ოლსტარში მოხვედრა ყველასთვის საოცნებო, ალბათ თვითონ ამერიკელებისთვისაც კი და ესეთი პატარა ქვეყნიდან რომ წარმოადგენელი იქნება ჩვენი, მით უმეტ ეს ზაზა დიდი ხანია უკვე NBA-ში არის. წელს საუკეთესო სეზონი აქვს და მე მგონი იმსახურებს NBA-ში მოხვედრას. მინდა ზაზას უსურვო წარმატება. ის ყოველთვის გამოირჩეოდა საქართველოს ეროვნულ ნაკრებში თავის თამაშით, ბევრი წარმატება მოუტანია ჩვენი ქვეყნისთვის და ასევე მინდა უსურვო ემოციების აღდგენა, რასაც ქვია All-Star Game-ში მონაწილეობის მიღება. ფაჩულიას მხარდამჭერ აქციაში ჩართულია ქართული ჯარიც. კრწანისის სასწავლო ცენტრში დღეს ფაჩულიას მხარდასაჭერად კალათბურთით ითამაშეს. ფაჩულიას მხარი ავღანეთიდანაც დაუჭირეს. მოუწოდებ ყველა პირად შემადგენლობას, რომელიც ზაზას მხარდასაჭერად გააკეთეს თუნდაც ერთ ნავიც, რომელიც ზაზას დაეხმარება ყველანაირად წინსვლისთვის და ჩვენი საქართველოს წინსვლისთვის. თბილისის ახალ სპორტის სასახლეში დღეს ზაზა ფაჩულიას მხარდასაჭერი საკალათბურთო მატჩიც გაიმართა. ამჯერად ერთმანეთს ვეტერანი კალათბურთელები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ. მატჩში მონაწილეობა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმაც მიიღო. ოლსტარი წელიწადში ერთხელ იმართება და მასში მონაწილეობას დასავლეთ და აღმოსავლეთ კონფერენციის მოთამაშეები იღებენ. საბოლოო შედეგი 18 იანვარს გამოქვეყნდება. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ როგორ აისახება აზერბაიჯანში სავალუტო კრიზისი საქართველოს ეკონომიკაზე თემის გაგრძელება 2030-ში დაგვეუბნებით.